2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგად დასავლეთ საქართველოს საკრებულოებში 1086 მანდატიდან ქალებმა მხოლოდ 134 მოიპოვეს, რაც საერთო რაოდენობის 12% ტოლფასია. ინფორმაცია საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველო აქვეყნებს. კვლევის შედეგად გამოიკვეთა, რომ 37 თვითმმართველ ერთეულში ქალების უმრავლესობას არ უკავია მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიმღები პოზიცია. დასავლეთ საქართველოს საკრებულოების 185 მუდმივ მოქმედი კომისიის თავმჯდომარეებს შორის ქალი მხოლოდ 32-ია, 217 ფრაქციიდან ქალი თავმჯდომარე კი მხოლოდ 18 ყავს. საკრებულოს თავმჯდომარეებს მოადგილეებად ქალები მხოლოდ 3 მუნიციპალიტეტში ყავთ. გენდერული ბალანსი არაა დაცული აჭარის რეგიონშიც. აჭარის 5 მუნიციპალიტეტის და ბათუმის საკრებულოში საერთო ჯამში მხოლოდ 13 ქალია წარმოდგენილი. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა მაღალმთიან რეგიონებში. ხულოსა და შუახევის საკრებულოებში თითო ქალია წარმოდგენილი. არასამთავრობო ორგანიზაცია მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას შექმნას ინსტიტუციური მექანიზმები, რომლითაც გადაილახება ყველა ის ბარიერი, რაც ხელს უშლის ქალებს პოლიტიკური პოზიციების მოპოვებაში. როგორც კვლევამ აჩვენა, ყველა წამყვან პოზიციას, რომელიც უკავშირდება მუნიციპალურ დონეზე ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხების გადაწყვეტას, იკავებენ მამაკაცები. ქალები არიან ძალიან მწირე წარმოდგენილები, როგორც აღმასრულებელ რგოლში, ასევე საკრებულოებში. თუ ვიმსჯელებთ ბათუმის მაგალითზე, როგორც იცით, ბათუმის საკრებულოში ძალიან მწირე რაოდენობაა ქალების წარმოდგენილი. შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად დისკრიმინაციულია მათ მიმართ და თუ შევადარებთ, რა თქმა უნდა, ბათუმსა და სხვა მუნიციპალიტეტებს საჭრაში, რა თქმა უნდა, იქ უარესი სიტუაცია არის. მართლობის ამ არჩევნებმა აჩვენა, რომ პარტიებმა თითქმის არ გამოიყენეს ის 30%-იანი წახალისება, რასაც სახელმწიფო უწესებდა მათ იმ შემთხვევაში, თუ ბევრქალს ჩაწერდნენ თავიანთ პარტიულ სიებში. შემიძლია გითხრათ, რომ ბათუმში არის მხოლოდ 2 დეპუტატი ქალი, სავალალო სიტუაცია შუახევსა და ხულოს რაიონებში თითო ქალია წარმოდგენილი.